ბექა მოგესალმებით. ბექა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა საკმაოდ სენსიტიურ თემაზე უნდა ვისაუბროთ და დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ რო ამისთვის. ბექა, საუბარი უნდა დავიწყოთ ალბათ ზოგადად იმ კითხვით, თუ რა დანიშნულება აქვს რელიგიურ თავსაბურავებს ისლამში, რისი გამოხატულება სხვადასხვა სახეობის თავსაბურავი. მოგესალმებით, ერიკი, მადლობა მოწვევისთვის. მართლა ძალიან სენსიტიური საკითხია და ძალიან აქტუალური ბოლო დროს. ჰიჯაბი არის მუსლიმი ქალისთვის აუცილებელი რელიგიური ატრიბუტი, მოგეხსენება, და ეს არის ერთგვარი გამოხატულება მისი უწიკლობის, მაგრამ ბოლო დროს განსაკუთრებით უფრო მეტად აქტუალურია, ვთქვათ, ჰიჯაბზე ხალხი ჩართ არავინ არ დაობს. Unda იყოს დაშვებული თუ არა, იმიტომ რომ სასახა და გადაჭრით უნდა იყოს დაშვებული, ამაზე არავინ არ დავობს. აქ არის თავარი საკითხი, მაინც შეეხება ნიკაბს. და ძალიან საინტერესო იქნება მომდენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის ზოგადად ნიკაბს გენეზისი, თქვათ, როგორ წარმოიშვა ის, რა დანიშნულება დღეს და რა დანიშნულება ჰქონდა ადრე და იყო თუ არა, თქვათ, ისლამამდელ ეპოქაში მსგავსი პრაქტიკა. თუ პირველი ცნობები ნიკაბის შესახებ ხდება ქრისტიან წერალთან, მესამე საუკუნეში, მესამე საუკუნის ქრისტიან წერალთან, ტერტულიანთან, რომელიც წერს იმის შესახებ, რომ ველურ არაბულ ტომებში, არაბეთის ნახევარ კუნძულზე გამოიყენებოდა, ასე ვთქვათ, ხალხურთა შესამოსელი რიდე, რომელიც ფარავდა მთლიანად ქალის ტელს გამოკლებით ხელებისა და თვალებისა. ასევე ხდება სტრაბონთან მსგავსი სახის ცნობები, თქვა, სპარსეთის კონტექსტში, რომ სპარსი ქალები იფარავდნენ ხელს და გაწყვილდება და ბიზანტიის იმპერიაშიც დაბალი ფენის წარმომადგენლები, წყაროები ყოველ შემთხვევაში ესე დასტურდება, რომ დაბალი ფენის წარმომადგენლები იფარავდნენ ხელს რაღაც მსგავსი ტიპის სამოსით, როგორიც არის თანამედროვე ისლამური ნიკაბი, ანუ მთლიანად იფარებოდა. ბექა, საინტერესოა, როგორც უკვე ვახსენეთ შესავალში, ქვეყნები, აი ეს არის გერმანია, საფრანგეთი, ნიდერლანდები, ბელგია, ამ ქვეყნებში რაღაც დოზით რაიგზავა ამ სამოსის ტარება. თქვენი აზრით შეიძლება თუ არა მივიღოთ როგორც მუსლიმი მეურის ან კონკრეტულად ქალების შეურაცხყოფათ ეს გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ამ ქვეყნებმა გადადგეს? იცით რა, ძალიან სენსიტიური საკითხია მართლა და ძალიან რთულია ამაზე ლაპარაკი, ძალიან კომპლექსური საკითხია, ჭირდება დასრულებითი შესწავლა სოციალურ დონეზე და არა მარტო სოციალურ დონეზე. თუ ქონიათ მუსლიმ მრევლთან ამ თემაზე საუბარი, თუ გამოუხატავთ მათ პრეტენზია, რომ ეს არის მათთვის მიუღებელი? რა თქმა უნდა, არაერთხელ იგივე პანკიში, საქართველოს მაგალითი რომ ავიღოთ და არა მარტო პანკიში, თქვათ, იგივე არაბულ ქვეყნებში, ნუ აი ამაზე დავა მაინც ეხა არ არის, იმიტომ რომ გასაგები და მისაღებია მათთვის ეს პრაქტიკა. უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ნიკაბი არ არის მხოლოდ რელიგიური ატრიბუტი მუსლიმი ქალისთვის, ის არის მისი იდენტობის განსაზღვრა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. და როდესაც ვთქვათ, საფრანგეთში აიგზალა, ვთქვათ, აი ბურკინის ჩაცმა ერთი წლის წინ აიგზალა, როგორც მახსოვს, ბურკინის ჩაცმა აი პლაჟებზე, რომ აი აშე მოკლედ უსაფრთხოების ამაზე აპერირებდნენ, რომ აი უსაფრთხოება და ტერორიზმისგან თავდაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ როდესაც მსგავს კანონს იღებს რომელიმე სახელმწიფო, ის ფაქტობრივად ყველა გზას უჭრის მუსლიმ ქალს თვით რეალიზაციისთვის. ანუ მას ფაქტობრივად არ შეუძლია იყოს სკოლაში, იყოს პედაგოგი, ვთქვათ, იყოს ნებისმიერ პოლიციელი, იყოს მოსამართლე, იყოს ადვოკატი, ისიც კი არ შეუძლია, რომ ვთქვათ, მოწმის სტატუსი წარდგეს. მე მახსენდება დანიის მაგალითი, როდესაც დანიაში მუსლიმი ქალი და დაეკითხა მოწმის სტატუსით და იმ გამო, რომ ის იყო ნიკაბი, მას ეცვა ნიკაბი და მის სახეს ვერ ხედავდნენ, ამის გამო მოკლედ კაცად მოითხოვეს მის გამო, რომ გაეხადა ნიკაბი და რაზეც მან უარი განაცხადა. საბოლოოდ კი ესე დამთავრდა ეს ყველაფერი, რომ მას მოუწია თავის სამშობლოში თუნიში დაბრუნება, მის გამო, ერთი შეხედვით მარტივი მიზეზის გამო. ამიტომ
იმაზე არ ლაპარაკი ვთქვა ეგ შეიძლება სახლიდან გასვლაც კი ვთქვა გაუჭირდეს მე მუსლიმ ხალხს ამ შემთხვევაში მაგრამ ეს უსაფრთხოება ძალიან დიახ, ხაი, ვეკა ყოველის ქვეყანა, რომელიც გრძალავს რელიგიურ თავისებურებების ტარებას, აპელირებს ამ თემით, უსაფრთხოებით, მაგრამ შეგვიძლია თუ არა, ვარაუდ, თუნდაც ვარაუდის დონეზე ვთქვათ, რომ ეს არის, ესე ვთქვათ, ირიბი, შემოლითი გზა, ულტრამემარჯვენე ძალებისთვის. დიახ, ზოგადად მუსლიმი თემის წინააღმდეგ და ისლამის წინააღმდეგ და არა მხოლოდ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ბრძოლა. ხო. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე არ ვიცი, საერთაშორისო ბუშინ მე ეგრე მახსოვდა, რომ მსგავსი ფაქტი არ მოხდა, როდესაც ან ნიკაბიან ხალხს რამე აეთერთებინოთ, ან ხალხი აეთერთებინოთ, მსგავსი რაღაცებს მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში და ვერც მოძებნე ინტერნეტში, თემთავეზეთი ბუშინ და დღეს, მაგრამ მსგავსი ფაქტები მაგალითად ხშირად გვხვდება აღმოსავლურ ქვეყნებში. მაგალითად, ისლამური სახე, ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს დასტილი პრაქტიკაა, როდესაც, ესე იგი, თვითმკვლელი ტერორისტები გადაისამხოლნენ ხალის ნიკაბს და ფაქტობრივად მათი გაშიფვა არის შეუძლებელი და მარტივად შეუძლიათ შეაღწიონ რომელიმე დასახლებულ პუნქტში ან რამე სამხედრო ბაზაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ზოგადად რა განაპირობებს ბოლო დროს მოჭარბებულ ნეგატიურ განწყობას ისლამის წინააღმდეგ და იმ ფაქტს, რომ ტერორიზმთან ასოცირდება ძირითადად, მიუხედავად იმისა, ვთქვათ კონკრეტულ შემთხვევებში არის თუ არა მართლაც ტერორისტი მუსლიმანი. რა თქმა უნდა, არა, ეს ფასახად არასწორი მიდგომაა, რომ მუსლიმი არის ტერორისტი, ეს არის ულტრამემარჯვენე მიდგომა, მაგალითად, რომელიც არის ფოთეშორის ბოლო დროს გახდა ძალიან პოპულარული, რაც ვთქვათ 2011 წლის შემდეგ, რაც სირიაში დაიწყო სამოქალაქო ომი, რომელიც სამოქალაქო ომი აღარ არის უკვე, იმიტომ რომ თემ სოფლიო ჩართულა მის ამ ომში და დაიწყო მიგრანტთა დინება ევროპაში და ამას მოყვა ისლამფობიის ზრდა ევროპაში. და რა თქმა უნდა, ისლამფობიის ზრდას განაპირობებს ასევე რა თქმა უნდა მთავარი განმაპირობებელი არის ტერაქტები და ამაზე ხშირად აპელირებენ ულტრამემარჯვენე ძალები, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ისლამს არანაირი კავშირი არ აქვს ნამდვილად ტერორიზმთან, უბრალოდ პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში ისლამისა და ყურანის ინტერპრეტირება, ამას ყოველთვის უსვამხოლმე ხაზს, რომ ხდება ხშირ შემთხვევაში არასწორი პერცეფცირება რაღაც საკითხების, არასწორი გამოყენება რიგი პოსტულატების, ისლამის პოსტულატების და სწორედ ეს იწვევს შემდეგ. როდესაც საუბრობთ და ვახსენებთ ისეთ ქვეყნებს, როგორც არის იტალია, საფრანგეთი, გერმანია, ნიდერლანდები, ყველამ კარგად ვიცით და ეს მე მგონი მსოფლიო მასშტაბით ცნობილია, რომ ეს ქვეყნები და არა მარტო ზოგადად ევროპა არის დემოკრატიის ფუძემდებელი ერთ-ერთი აკვანი, სადაც დემოკრატია ძალიან მაღალ სტანდარტებზე არის აკვანილი. საინტერესოა მსგავსი ტიპის გადაწყვეტილები, როდესაც ქვეყანაში ხდება მსგავსი ტიპის გადაწყვეტილები და აკრძალვა რელიგიური თვალსაზრისით. თქვენი აზრით, საით მიდის ევროპა, საითკენ აქვთ გეზი აღებული? ეს არის მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხოების მხრივ თუ რაღაც მარცვალი არის ჩადებული იმის, რომ ძალიან ბევრი მიგრანტი მოზღავდა ევროპაში და შესაბამისად საფრთხეც მაღალია, როგორც ისინი ამბობენ, ძალიან მაღალი დონეა საფრთხის ქვეყნებში, სადაც ესეთი აკრძალვები არის. რა მხრივ არის საფრთხე? ანუ კონკრეტულად, დიახ, როგორც ვიცით, ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, ევროპელი უცხოელი პოლიტიკოსი ასოცირებას, როგორც უკვე მაგდა მკითხვაში დაგისვათ, რომ ტერორისტთან ასოცირდება მუსლიმანური რელიგია. სამწუხაროდ ესეა, რატომღაც ამ ბოლო პერიოდში ესეთი სტერეოტიპი შეიქმნა. თქვენი აზრით, ეს ირიბად ტანს, ანუ სამოსის აკრძალვა ირიბად ხომ არ არის მათ წინააღმდეგ ფარულად დაწყებული ომი? ანუ აი, უფრო მეტად ალბათ გვინდა ვისაუბროთ იმ ქვეყნების ულტრამემარჯვენე დისკურსი, ეს არის ძირითადად ულტრამემარჯვენე დისკურსი, რომელიც ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან კარგად არის ნაცნობი, ხო? ბოლო დროის აი ქართველთა მარში რომ გავიხსენებ, ხო? აი პლეხანოვზე, რომელიც აი პირდაპირ იყო მიმართული, აი რომ წავიდნენ
საქართველოსთან არაბები დამპყრობლები უძლოები სარკინოზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მსგავსი პათოსი რა თქმა უნდა არსებობს ევროპის ქვეყნებშიც მაგრამ ну рационалურად მოაზროვნე ცივილურად მოაზროვნე ადამიანები ამას სამყაროს სერიოზულად არიღებენ მიუხედავად იმისა რომ ნამდვილად საფრთხის შემცველია მსგავსი დამოკიდებულება მე ანუ რა შეეხება აი საკითხს რომ აი ნიკაბი რამდენად საფრთხის შემცველია და აი როდესაც გება თქვა დილემა უნდა დათმოს რომელმა უნდა დათმოს რელიგიამ უნდა დათმოს თუ სახელმწიფო? დიახ, კარგი კითხვაა, ბეკა, შეუძლია თუ არა რელიგია წავიდეს კომპრომისზე, თუ კი ამას მოითხოვს კანონი. ხო, გააჩნია რომ ქვეყნებზე ლაპარაკობ. ამ შემთხვევაში ჩვენ ლაპარაკობთ დასავლეთზე, ხო? ან ჩვენ ლაპარაკობთ საუდის არაბეთზე, ირანზე და თევკრატულ სახელმწიფო. რაშეს მაროკოშიც მუსლიმანური ქვეყანაა და მაროკოშიც აკრძალულია რაღაც დოზით. ხო, არა, მაროკო არის სეკულარული სახელმწიფო. მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა არის მუსლიმი, მიუხედავად ყველაფერსა, ეს არის სეკულარული სახელმწიფო და სწორედ ეს არის მთავარი, რომ დასავლეთის ქვეყნები, ეს არის სეკულარული ქვეყნები და ჩემი აზრით ნამდვილად ესეა, რომ კანონი არის უზენაესი და კანონზე და კონსტიტუციაზე მაღლა, ნამდვილად არ უნდა იდგეს რელიგია. მაგრამ კანონი ანუ თქვენი აზრით რელიგია უნდა დათმოს, რელიგია დათმობს ამ მომენტში, ამ კუთხით დათმობს რელიგია კანონის კანონი არ უნდა იყოს დისკრიმინაციული რელიგიის მიმართ. ეს არის თავარი. ამ შემთხვევაში რელიგია დათმობს, არ დათმობს, როდესაც ისლამზეა ლაპარაკი, მოგეხსენებათ, ისლამი არ არის ჰომოგენური და ერთგვაროვანი რელიგია და ისლამური თემი განსხვავდება, მოკლედ სხვადასხვა ისლამში არის განსხვავებები, თქვენ იცით, სუნიტური მიმართულება არის, შიიტური მიმართულება, სუნიტების უცხანეერად უძგებიან რაღაც საკითხებს, შიიტების უცხანეერად უძგებიან რიგ საკითხებს და აქედან გამომდინარე მთლიანად როგორც ისლამურ თემზე ლაპარაკი ცოტა რთულია აქ დაწვრილებითი და დეტალური შესწავლა საჭირო კონკრეტული რაღაც ჯგუფების. დიახ, ბეკა, საუბრის ბოლოს შეგვიძლია კიდევ ერთხელ ასე მოკლედ შევაჯამოთ და თქვათ რა შეიძლება იყოს შედეგი ამ ყოლაფრის და გამოიწოს თუ არა თქვათ ახალ ტალღას აგრესიის ეს საგრძნობები. ხო, ამ გადაჭრით ამის თემა ალბათ გამოჭირდება. მაგრამ რაც ახლა გადაჭრით ერთ-ერთი რაც ვიცი და რაც სასახა იქნება ის არის რომ ამ კანონების მიღების შემდეგ მუსლიმ ქალებს შეეზღუდებათ უფლებები ოღონდ არა სახელმწიფო დონეზე შეეზღუდებათ უფლებები საკუთრივ თავიან კონფესიის მიხედვით თავიან რელიგიის მიხედვით როდესაც თქვენ იცით რომ ძალიან რელიგიურები არიან მუსლიმები და განსაკუთრებით ის ადამიანები რომლებსაც მოსავთ ნიკაბი და ნუ შეიძლება იქით ოჯახიდან თალკე წნეხი მოკლედ ახლა ვახსენე რომ ფაქტობრივად მათ არ მიეცემათ არანაირი შანსი რეალიზაციის თვით რეალიზების და ეს იქნება ძალიან დიდი პრობლემა თავარი პრობლემა და აგრესიის და რეაქციის სახეებზე და ფორმებზე მე ვერაფერს ვიტყვი მაგრამ ფაქტია რომ გასაგები ძალიან დიდი დისკომფორტი შეუქმნის სამოქმედს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დისკუსიისთვის. ბექა ყორშია აღმოსავლეთმცოდნე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.